5-დან 10 ივლისის ჩათვლით ქალაქ ობულეთში გამართა ფესტივალ კონკურსის ნარინჯისფერი ქობულეთის 10-ე საიუბილეო კონკურსი. წარმოდგენილი იყო საქართველოს თითქმის ყველა კუთხის ქორეოგრაფიული ანსამბლები და კოლექტივები. სტუმრად ფესტივალზე იმყოფებოდნენ თურქეთის, სომხეთის, რუსეთის და უკრაინის წარმომადგენლები. გასკვნითი ღონისძიება ჩატარდა ქალაქ ქობულეთის ახალი პარკის ახალ ამფითეატრში. წარმოგიდგენთ სიუჟეტს აჯილდოების ცერემონიალზე. არ წარმოვადგენ მხოლოდ ჩემს ქალაქს, ჩემს ფოთს, მე წარმოვადგენ სრულიად საქართველოს, რამეთუ სწორედ აი ესეთი სულისკვეთებით აღვიზარდე მე თვითონ და მართლა ძალიან დიდი თაყვანს ვიმსჯელო ქართული ფოლკლორის ხელოვნების და არაფრით არ შემილია არ მივისალო ამ სცენიდან ბატონ რეზოს. მე
ბატონო უჩას, რა თქმა უნდა, რა სუხალას, ვინც არ წარმოგიდგენები ძალებია. შეკითხვა და შეკითხვა თუ შეიძლება, მაგრამ ბატონო, შეკითხვა სანამ ძანებდეს. ისე. როდესაც თქვენ დავით ბატონო, დაიკავეთ თქვენი დიდი თანამდებობა, თქვენ მიეცით სიტყვა ფოთელებს და საქართველოს, რომ გაიხსნებოდა წელს ის უზარმაზარი ჩვენი ისტორიული ტაძარი და ეს გაიხსნა ამისთვის დიდი მადლობა. მეორე შეკითხვა. თქვენ ბრძანეთ, რომ ფოთის სახელმწიფო თეატრი გაიხსნება მიმდინარე წლის 23 ნოემბერს ჩეპაზალაში. ასე 23 ნოემბერს გელოდებით ყველას ერთ და ქალაქ ფოთში. ეს ვესწრებით დაცვით კონცერტს ფოკლორის ცენტრში ჩვენი ქალაქის წარმომადგენლობა წარმოადგინა ორი ანსამბლი, ეს არის როკა და ანსამბლი ფაზისი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან წარმატებით გამოვიდნენ ბავშვები და დარწმუნებულები ვართ, რომ ასევე წარმატებით იასპარეზებენ მომავალშიც. ფესტივალ კონკურსი ნარინჯისფერი ქობულეთი იუბილარია, წელს იგი მეათეთ იმართება. ბოლო ორი წელია ფესტივალს შემოუერთდნენ კოლექტივები საზღვარგარეთიდან და იქცა ჩვენი ფესტივალი ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალ კონკურსად. წელს მართლაც ძალიან ბევრი უცხოური კოლექტივი შემოგვიერთა, ესენი არიან პოლონეთიდან, აზერბაიჯანიდან, უკრაინიდან, ასევე ყავს კოლექტივები თურქეთიდან და სომხეთიდან, რა თქმა უნდა, და კიდევ ველოდებით აფრიკიდან ამ კოლექტივს. ჟიურის შემადგენლობაში არიან ისეთი საპატივცემულო ადამიანები, როგორიც გახლავთ: ბატონი რევაშჭანიშვილი, ბატონი უჩადვალიშვილი, ბატონი ზაურლაზიშვილი. ესენი არიან ქორეოგრაფიის, ქართული ქორეოგრაფიის მეტრები, პროფესორები, სპეციალისტები, რომელთა გადაწყვეტილებაში ალბათ ეჭვი არავის შეეპარება და ეს იქნება კიდევ ერთი ხელოვნების ჭეშმარიტად დიდი ზეიმი, როგორც ქობულეთში, ისე სრულიად აჭარის მასშტაბით. ბაშასე მინდა წარმოგიდგინოთ ვოკალურ თეატრალური სტუდია ლურჯა ცხელები და აბოლისმეტე გონდაიძეთ მიუხედავად სიცხის. აი ეს აბა ვაშკაცებო ბატონო. ესე იგი ვოკალურ თეატრალური სტუდია ლურჯა ცხელები, ხელმძღვანელი ქალბატონი კომპოზიტორი ნანა ბალახაშვილი, აბოლისმეტე გულესალმო ქალბატონს, რომელსაც ამ წამს ვერ ხედავ, მაგრამ ზუსტად ისე რომ ახალიზე ჩვენთან ერთად არის. პედაგოგები ქალბატონი მზია გუდოვაძე, მარი გაბანაძე, ბაჩო ვარგოსლი და სალომე გარანაძე და ოთხივე მაგდას მივესალმები ქალბატონი ნანას თამადოს. Thank you.
ასოციაციების ორგანიზატორები უმრესი მადლობა გადაგიხადეთ ყველას იმისათვის რომ ხართ ჩვენთან იმისათვის რომ გამილამაზეთ ეს ხუთი მართლაც ნარინჯისფერი ვე და ძალიან ლამაზი ჭეშმარიტად ამაღლებული ხელოვნება აჩვენეთ ამ და ბათუმის სცენაზე Awesome.